მინდიაგულუ ამტკიცებს, რომ 20-დან 30 ივნისამდე მისი პარტიის ხელმძღვანელების მასობრივი დაკავებები იგეგმება. პარტია განახლებული საქართველოსთვის მრჩეველი ამბობს, რომ შესაბამისი გადაწყვეტლება მაისის ბოლოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთ თათბირზე მიიღეს. გულუას თქმით, არ არის გამორიცხული, რომ მისი თანაგუნდელები კომპიუტერული მონტაჟის მეშვეობით საქართველოში არეულობის მომზადების ბრალდებით დააკავონ. შემდგომში დაჭერილი დაპატიმრებულ ადამიანებს ათქმევინონ თითქოს და მინდულა არის რუსეთის სადაზვერო სამსახურის წარმომადგენელი, რომელმაც დაიქირავა ეს ხალხი სამსახურში და მათი მეშვეობით მე ესე იგი ვაპირებ საქართველოში ფეხის დადგმას და ასე შემდეგ.